და ერთიანური ნაციონალური მოძრაობა ახალ ვიდეო მასალას ავრცელებს პარტიის ლიდერების ინფორმაციით. ვიდეოში ქართული ოცნების მხარდამჭერი ამბობს, რომ მან მარნეულის ნომერ 96-ე საარჩევნო უბანზე 400 ბიულეტენი ჩაყარა. გიგლა თუმანიშვილი იმყოფება ახლა ამ უბანთან და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. გიგლა, რამდენად დასტურდება ეს ინფორმაცია სხვა დამკვირვებლების მიერ და საერთოდ რა ვითარება ახლა ხმის დათვლის დროს შენობანზე? დიახ, დავით, ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვარკვევთ რამდენად მართალია ეს ვიდეო, იმიტომ რომ ხმის დათვლის პროცესი მიმდინარეობს ამ უბანზე და ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიყავით ზუსტად 8 საათზე ამ უბანზე ადგილზე, ვერ გვეძლება საშუალება, რომ შევიდეთ და მათი შეფასებები და კომენტარები ჩავწეროთ სხვა დამკვირვებლების. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის წევრების განცხადებას, მათ ცოტა ხნის წინ გამართეს ბრიფინგი საკუთარ შტაბში და მათ გაავრცელეს ეს ვიდეო მასალა, სადაც ქართული ოცნების მხარდამჭერი ყვება, თუ როგორ ჩაყარა ქართული ოცნების სასარგებლოდ 400 ბიულეტენი 96-ე უბანზე. ამ ინფორმაციის გავრცელების და ამ მასალის გავრცელების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა გიგა ბოკერიამ და ახმედ იმამყულიევმა, რომელიც ამავე პარტიის მარნეულის მაჟორიტარობის კანდიდატია, მოითხოვეს, რომ გაუქმდეს საერთოდ 36-მეტე ოლქის არჩევნების შედეგები, რადგან მასობრივად ხდება ამ ერთი ვიდეოს მაგალითზე გაყალბება მარნეულში. რაც შეეხება ამ ინფორმაციას, ჩვენ ვკითხეთ საოლქო საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებს, რამდენად შეესაბამებოდა რეალობას ნაციონალური მოძრაობის ეს განცხადება, და საოლქო კომისიის თავმჯდომარემ თქვა, რომ ეს არის აბსურდი, რადგან 381 ხმა არის სულ მიცემული ამ უბანზე დაახლოებით და ვერანაირად ვერ მოხდებოდა 400 ბიულეტენის ჩაყრა. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ახლა ეს ვიდეო მასალაც, რომელიც ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გაავრცელეს და ის კომენტარებიც, რომელიც საგანგებო ბრიფინგზე გააკეთეს ამ პარტიის წევრებმა. ანუ პრობლემა არ არის, ჩაყარა ჩაუნდა. ხო, არა. და შეიძლება ხოლმე მე. ისე. მათი მოუწია. ვინ არის? ისე წესი მოყვა. ხუთო პლერა შეიძლება არა. ხო, ოცარა მასე რამდენი ხმა იყოს? ეხლა ხოლმე მე. ამას თულია. ანუ თქვენ ხო შეიძლება ხო შეიძლება ხო შეიძლება არ არის ჩვენ ხელში ჩაგვივარდა ერთ-ერთი ჩვენი ხარდამჭერისგან ჩანაწერი, სადაც ქართული ოცნების წარმომადგენელია ადამიანი, რომელიც მედია მეხა იხილა, რომელიც იქ აგრესიულად საუბრობდა გარეთ, მის სახელით ცნობილია გვარიც, თوار ცუთები არის ბაირამოვის აზა, როგორ ესაუბრება ადამიანს, როგორ ჩანს გონია, რომ თავისიანს ესაუბრებოდა და უყვება, როგორ ჩაყარეს 400 ბილეტები, როგორ მოელაპარაკა, ანუ დააშინა, მე ვარაუდობ 22 წლის გოგო, რომელიც ჩვენი წარმომადგენელი იყო იმ კომისიაში და 80 ხმა ქონდა და 400 ჩავყარეო. ჩვენ ახლა თქვენ ყველანი ახლა იხიროთ ამ ჩანაწერს, იქ ჩანს ბეჯიც ამ ადამიანის, ვინც ამას საუბრობს, და კონტექსტი არის აბსოლუტურად ნათელი, რომ იქ სადაც მოახერხეს დაშინება და გატეხვა კომისიის წევრების, იქ პირდაპირ ჩარაზე წავიდნენ. ეს არის მათი წარმომადგენლის სიტყვები, ეს არის ჩვენი ბრალდება, ეს არის ჩვენი ვერსია, ეს არის ესეთი ძალიან კაფეო, შეიძლება ითქვას აქ პირველ ესეთი ფაქტისა ჩანაწერში ოცნების აგრესიული წარმომადგენელი, რომელიც ძალიან უტიფრად იქცეოდა გარეთ, არათუ აღიარებს, წარმატებას უზიარებს მისი აზრით, მის თანამოაზრეს იმაზე, როგორ გააკეთა იმ უბანში, სადაც 80 ხმა ქონდა რეალურად ოცნების წარმომადგენელს, 400 ხმა. ეს კიდევ ერთი დასტურია იმისი, რომ ნამდვილად 36-მეტე ოლქის არჩევნები უნდა იყოს გაუქმებული, რადგან ჩვენ გამვიხილეთ მთელი დღის განმავლობაში 50-მეათე უბანზე, 50-მეათე უბანზე, სოფელ ქვემოს არალში, სოფელ იმირში, და ეს ბოლო ფაქტი იმის დასტურია უკვე, როგორ აყალბებდნენ დღევანდელ დღეს არჩევნებს. და მე ვთქვ, რომ მთლიანად 36-მეტე ოლქი უნდა იყოს გაუქმებული. დიახ, სწორედ ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ ჩვენ გადავამოწმეთ მარნეულის საალკო კომისიაში ამ ინფორმაციის სინამდვილე და კომისიის თავმჯდომარე ამბობს, რომ 381 ამომრჩეველია 96-ე უბანზე მისული და შესაბამისად ვერანაირად ვერ მოხდებოდა დამატებით 400 ბიულეტენის ჩაყრა. ჩვენ შეგვიძლია ეს სინქრონიც მოვისმინოთ ამ გამოშვებაში. ინასწორი მონაცემებით, რაც მე გამაჩნია, 96-ე უბანზე სულ ხმა მიცა 380 ამომრჩეველმა. შესაბამისად, მტკნარი სიცნურია ის, რომ ვიღაცა ამბობს, რომ 400 ბიულეტენი ჩაუშვა
საარჩევნო ყუთში 96 უბანზე კენჭისყრა მიმდინარეობდა სამართლიანად, გამჭვირვალედ, ექსცესებს ადგილი არ ქონია, დაძაბულობას ადგილი არ ქონია, ასე რომ ეს მითია თუ ზღაპარია 400 ბიულეტენი ჩავიდო ვიღაცამ. დიახ, ამ ეტაპზე როგორც უკვე გითხარით, მარნეულის 36 ოქში ყველა უბანი უკვე დახურულია და ხმის დათვლის პროცესი მიმდინარეობს ამ უბნებში. ის გიგლათუმანიშვილი იყო მარნეული.